გრძელდება არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჯიშენის პროექტი, კახეთის სამხარეო განვითარების პროგრამა ბავშვთა კეთილდღეობისათვის, რომლის ფარგლებში დღეს გურჯაანის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებს მერხების სკამები, საწერი მაგიდები და კარადები დაურიგდათ. Ბოლდუჟენ საქართველო კახეთში მუშაობს 2008 წლიდან სამხარეო განვითარების პროგრამის მეშვეობით. აქამდე ჩვენ მუშაობდით ისედაც განათლების სექტორში, თუმცა 19 ივლისის შემდეგ დატრიალებული მოვლენების შედეგად ორგანიზაცია მიიღო გადაწყვეტილება, რომ გარკვეულად ეს დახმარება, რაც აქამდე ვუწევდი ჩვენ სკოლებს, უფრო ინტენსიფიციურ ხასიათში გადაეზარდა და სტიქიის შემდეგ ჩვენ მოვიძიეთ ფონდები დაახლოებით $50,000. Და ამ ფონდების მეშვეობით მოხდა შესყიდვები დაზარალებული სკოლისთვის თელავში ქალაქში, ასევე თელავისა და გურჯაანის მუნიციპალიტეტებში მოწყობილობების ძირითადად, რაღაც მთავრობამ გადახურა სკოლები და თქვა ძირითადი პირველი დახმარება გაუწია. სკოლის ადმინისტრაციასთან, ადმინისტრაციის და გუბერნატორის აპარატთან შეთანხმებით გადაწყვეტა, ჩვენ საჭიროება იყო დახმარებოდით მატერიალურ-ტექნიკური ბაზით. ეს არის ერთჯერადი დახმარება, თუმცა პროგრამა მუშაობას აგრძელებს და უახლოესი 8-10 წლის განმავლობაში ჩვენ გეგმავთ, რომ ურთიერთობა გავაგრძელოთ გარკვეულ სოფლებთან და შესაბამისად უფრო მეტად განვითარების პროექტის ხასიათის მატარებელი ინიციატივები განვახორციელოთ. ამ სტიქიის შემდგომ ნამდვილად მიწასთან იყო გასწორებული ჩვენი სკოლა. ეს იყო იმხელა დიდი დაფასება. შემოვიდა განათლების სამინისტროდანაც, მაგრამ ეს ინვენტარი შემოვიდა უფროს კლასელებისთვის, მე 11-12 მეტრომდე კლასელებისთვის. ეს რა თქმა უნდა ორ კლას მაინც შეცვლის, ორი კლასის ინვენტარს. ძალიან მიხარია ახალი ინვენტარი რომ შემოვიდა სკოლაში, რადგანაც ამ სტიქის შედეგად დაზიანებული იყო მერხებიც და სკამებიც და ალბათ ყველაფერს უფრო ეს ახალი ინვენტარი უფრო გაუადვილებს სწავლაში მონაწილეობას და ძალიან კარგი იქნება ალბათ ყველასთვის, მე ასე ვფიქრობ. ჩვენ სტიქი შედეგად დაგვიზარალდა ორი კლასი, საკლასო ოთახი, ჭერი ჩამონგრეულია, დაკიც აღჭებული, რა თქმა უნდა, ინვენტარიც გაუფუჭდათ ამ ბავშვებს და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ახალ სკამებს ისე ელოდებიან ბავშვები, ამ ახალ სკამებს, ახალ მერხებს, ხომ ჩვენი იქნება ბავშვები, იმიტომ რომ იმად მეტად ეთკინათ გული, რომ იმათი კლასი განსაკუთრებით დაზარალდა. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდ თანადგომას გძნობთ ამ საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციიდან. მე თვითონ ბავშვთა განვითარების მუშაკი ვარ და სრულად ვარ ჩართული მათ მუშაობაში. სხვა დროსაც მარტო სტიქიასთან დაკავშირებით არაი დაფები ადრეც დაფებით შემოვიდა, მაგნიტური დაფები შემოვიდა ბავშვებისთვის საკლასო ოთახებში. ინვენტარიც ადრეც შემოვიდა და აი დღეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სტიქი დაზარალებული ბავშვების ციკლიკაც და ისიც რომ ძალიან ნაზია და სათუთი და აი ამ ბავშვებს ნახე თვითონვე ეზიდებიან, ამას გოგონებიც არ ერიდებიან, რომ თვითონ მოკიდონ ხელი ამ ჭირს და შემოიტან.